სალმონი პირველი. ნეტარ არს კაცი, რომელი არა მივიდა ზრახვასა უღრმთოთასა და გზასა ცოდვილთასა არა დადგა და სასჯდომელსა უსჯულოთასა არა დაჯდა, არამედ სჯულსა უფლისასა არს ნებაი მისი და სჯულსა მისა ზრახავენ იგი დღე და ღამე და იყოს იგი ვითარცა ხე დანერგული თანაწარსა დინელსა წყალთასა, რომელმან მოქცეს ნაყოფი მისი ჟამსა თვისა და ფურცელნი მისნი არა დასვივდნენ და ყოველივე რაიცა ყოს წარემართოს მას. არა ესრე უღრმთონი, არა ესრე, არამედ ვითაცა მტვერი, რომელი აგავის ქარმან პირისაგან ქვეყანასა. ამისთვის არა აღდგენ უღრმთონი სასჯელსა, არცა ცოდვილნი ზრახვასა მართალთასა. რამე თუ უწყის უფალმან გზაი მართალთაი და გზაი უღრმთოთაი წარწმინდეს. ამინ. ფსალმუნი მეორე. რა დაღიზრნეს წარმართნი და ერმან იზრახა ცუდი, შეითქუნეს მეფენი ქვეყანისანი და მთავარნი შეკრეს ერთად უფლისათვის და ცხებულისა მისისათვის. განვხეთქნეთ აპაურნი მათნი და განვაგდოთ ჩვენგან უღელი მათი, რომელი დამკვიდრებულ არც ცათა შინა. ეცინოდეს მათ და უფალმან შეურაცხყოფნეს იგინი, მაშინ იტყოდის მათდა მიმართ რისხვითა მისითა და გულისწყრომითა მისითა შეიწრუნნეს იგინი, ხოლო მე დავდგე მეუფედ მის მიერ ზედა სიონსა, მთასა წმინდასა მისა, თხრობად ბრძანებასა უფლისასა, უფალმან მრქუა მე, ძე ჩემი ხარი შენ, მე დღეს მიშობიე შენ, ითხოვენ ჩემგან და მიქცნე შენ წარმართნი სამკვიდრებლად შენდა და დაპყრობად შენდა კიდენი ქვეყანისანი. წყსნე იგინი კვერთხითა რკინისაითა და ვითარცა ჭურნი მეკეცეთანი შეჰმუთვნე იგინი და აწ მეფენო გულისხმა ყავთ და განისწავლენით ყოველნი მსაჯულნი ქვეყანისანი, ჰმონეთ უფალსა შიშით და უგალობეთ მას რწოლით და შენ ლოთობით მიიღეთ სწავლაი. ნუ უკვე განძრხსნეს უფალი და წარწყნდეთ თქვენ გზისა მისგან მართლისა, რაჟამს აღატყდეს მყის გულისწყრომაი მისი, ნეტარ არიან ყოველნი, რომელნი ესვენ მას. უფლის შიშით ვიაროთ, ძმებო დებო. ფსალმუნი მესამე. უფალო, რად განმრავლდეს მაჭირვებელნი ჩემნი და მრავალნი აღდგეს ჩემზე და მრავალთა რქვან სულსა ჩემსა, არა არს ცხოვრებაი მისი ღმერთისა მიერ მისისა, ხოლო შენ უფალო მწე ჩემდა ხარ, დიდება ჩემდა და ასამაღლებელ თავისა ჩემისა, ხმითა ჩემითა უფლისა მიმართ ღაღად ვყავ და შესმა ჩემი მთით წმინდით მისით. მე დავწევ და დავიძინე და განვიღვიძე, რამე თუ უფალი მწე მეყო მე. არა შემეშინოს მე ბევრეულისაგან ერისა, რომელთა იგი გარე მომიცვეს მე. აღდგე უფალო, მაცხოვნე მე ღმერთო ჩემო, რამე თუ შენ დასცენ ყოველნი, რომელი მემტრენეს მე ამაოდ. კბილნი ცოდვილთანი შენ შემუსრენ, უფლისაი არს ცხოვრებაი დაერსა შენსა ზედა არს კურთხევაი შენი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალჟამიერ. ფსალმუნი მეოთხე. ხადილსა ჩემსა ესმა ჩემი ღმერთსა სიმართლისა ჩემისასა, ჭირსა ჩემსა. განმივრცე მე, მიწყალე მე და ისმინე ლოცვისა ჩემისაი. ძენო კაცთანო, ვიდრემ დის გულფრიცხელ ხართ, რად გიყვარს ამაოებაი და ეძიებ სიცრუესა და გულისხმა ყავთ რამე თუ საკვირველყო უფალმან წმინდაი თვისი, უფალსა შეესმინ ჩემი ღაღადებასა ჩემსა მისა მიმართ. განრისხნებოდეთ და ნუ სცოდავთ, რაი სხვათ გულთა შინა თქვენთა, სარეცველთა თქვენთა ზედა შეინანეთ. შეწირეთ მსხვერპლი სიმართლისაი და ესწევდით უფალსა მრავალთა თქვან, ვინ გვიჩვენოს ჩვენ კეთილი, გამოჩნა ჩვენზე და ნათელი პირისა შენისაი უფალო, მოე სიხარული გულსა ჩემსა ნაყოფისაგან იფხლისა და ღვინისა და ზეთისა მათისა გამრავლეს. ღვინო გინდა? მშვიდობისმა ზედა ღვინო გინდა? დავწვე და დავიძინო, რამე თუ შენ უფალმან მხოლოი სასუებით დამამკვიდრე მე. მადლობა უფალო ყველაფრისთვის. ფსალმუნი მეხუთე. სიტყვანი ჩემნი ყურად იხვენ, უფალო გულის ხმა ყავ ღაღადებაი ჩემი. მოჰხედენ ხმასა ლოცვისა ჩემისასა მეუფეო ჩემო და ღმერთო ჩემო, რამე თუ შენდა მივილოცო უფალო. განთიად შეისმინო ხმისა ჩემისაი, განთიად წავდგე შენთა და გეჩვენო შენ. რამე თუ შენ ღმერთი არა ეგრე ხარ, ვითარცა გინდა უსჯულოებაი, არა დაიმკვიდრო შენთანა უკეთურმან, არცა დადგენ უსჯულონი წინაშე თვალთა შენთა. მოიძულენ შენ ყოველნი მოქმედნი უსჯულოებისანი, მოიძულენ, წარსყმინდე შენ ყოველნი რომელნი იტყვან სიცრუესა. კაცი მოსისხლე და მზაკვარი ზა აქვს უფალსა, ხოლო მე მრავლითა მოწყალებითა შენითა შევიდე სახლსა შენსა. თაყვანი ვსე ტაძარსა წმინდასა შენსა შიშითა შენითა. უფალო მიძუღე მე სიმართლითა შენითა და მტერთა ჩემთათვის წარმართე შენ წინაშე გზაი ჩემი. რამე თუ არ არს პირსა მასა ჭეშმარიტებაი, გული მათი ამაო, სამარეზე აღებულ არ ხორხნი მათნი, ენითა მათითა ზაკვიდეს. საჯენ იგენი ღმერთო, დაესწრენ იგინი ზრახვათა მათთაგან, სიმრავლისებრ უღრთოებათა მათთაისა განიშორენ იგინი, რამე თუ განგამწარე შენ უფალო და იშვებდნენ ყოველნი, რომელნი გესვენ შენ სამარადისოდ, იხარებდნენ და დაიმკვიდრო მათ შორის და იქადოდიან შენდამი, რომელთა უყვარს სახელი შენი, რამე თუ შენ აკურთხო მართალი უფალო ვითარცა ჭურითა სათნოებისაითა გვირგვინოსან ყვენ ჩვენ. ფსალმუნი მეექვსე. უფალო ნუ გულისყრომითა შენითა მამხილებ მე, ნუცა რისხვითა შენითა მსწავლი მე, მიწყალე მე უფალო, რამე თუ უძლურ ვარ, გამკურნე მე უფალო, რამე თუ შემიწრუნდე ზვალნი ჩემნი და სული ჩემი შეწრუნდა ფრიად და შენ უფალო ვიდრემდის მოიქეც უფალო, იხსენ სული ჩემი, მაცხოვნე მე წყალობისა შენისათვის, რამე თუ არ არს ვინ სიკვდილსა შინა მოგიხსენო შენ, ანუ ჯოჯოხეთს შინა ვინ აღგიარო შენ, დავშვერი მე სულთქუმითა ჩემითა, დავბანო მარადღა მე ცხედარი ჩემი, ცრემლითა ჩემითა სარეცელი ჩემი დავალტო, განრისხდა გულისყრომითა თვალი ჩემი,. განვკაფთი მე ყოველთა ზედა მტერთა ჩემთა განმშორენით ჩემგან ყოველი მოქმედი უჯილოებისანი რამე თუ შესმა უფალსა ხმაი ტირილისა ჩემისაი ისმინა უფალან ვედრებისა ჩემისაი უფალმა ლოცვაი ჩემი შეიწყნარა. შენი ბავშვი იყო? შენ მათხოვარო შენ. ცხვენოდენ და შეწწუნდეს ყოველი მტერი ჩემნი მართლუგუნ იქცენ და ცხვენოდენ ფრიად და სთუად. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. აწ და მარადის და მრავალჟამიერ. ფსალმუნი მეშვიდე. უფალო ღმერთო ჩემო, შენ გესავ მაცხოვნე მე და ყოველთა მდევართა ჩემთაგან მიხსენ მე. ნუსა და წარიტასოს ვითარცა ლომან სული ჩემი, არავინ იყოს მხსნელ ჩემ და არცა მაცხოვარ. უფალო ღმერთო ჩემო, უკუე თუ ვყავ ესე, ანუ არს უსჯულოებაი ხელთა ჩემთა, ანუ თუ მისა დავაგე, რომელთა მომაგეს მე ბოროტი, განსამე უკუე ვარდე მტერთა ჩემთაგან ცუდი, დევნოს სამე მტერმა სული ჩემი და ეწიოს და დათქმნოს ქვეყანად ცხოვრებაი ჩემი და დიდებაი ჩემი მიწასა შინა დაამკვიდროს. აღდე უფალო რისხვითა შენითა ამაღლდი მოსრულებად მტერთა შენთა და განიღვიძე უფალო ღმერთო ჩემო ბრძანებითა მით, რომელ ამცენ და კრებული ერთაი გარემომადგეს შენ და ამისთვის მაღლად მოიქეს. უფალმან განსაჯნეს ერნი მისაჯე მე უფალო სიმართლითა ჩემითა და უმანკოებითა ჩემითა ჩემდამო აღესრულამნედ ძრნი ცოდვილთანი და წარუმართო მართალსა, რომელი განიკითხავ გულსა და თირკე კუმელთა. ღმერთო მართალო შეწევნაი ჩემი ღმრთისა მიერ, რომელმან განარინის წრფელნი გულითა, ღმერთი მართლმსაჯულ ძლიერ და სულგრძელ, რომელან არა მოავლინის რისხვაი მისი მარადღე, არა თუ მოიქცეთ მახვილი მისი ლესულ არს, მშვილდსა მისა გარდაუცუამს და განუმზადებიეს იგი და მისთანა განუმზადებიან ჭურნი სიკვდილისანი, ისარნი მისნი შესაწუველთათვის ქმნნა. აჰა, ესე რა ელმო და სიცრუე მუცლად იღო სალმობაი და შვა უსჯულოებაი. ხნრცვეთ ხარა და აღმოკვეთა იგი და შთავარდეს იგი მთხრებელსა მას, რომელცა ქმნა. მიექცეს სალმობაი მისი თავსა მისა და სიცრუე მისი თხემსა მისა ზედა დაუხდეს. აღუვარო უფალსა სიმართლითა მისითა და უგალოვდე სახელსა უფლისა მაღლისასა. ფსალმუნი მერვე. უფალო, უფალო ჩვენო, ვითარ სამკვირველ არს სახელი შენი ყოველთა ქვეყანასა ზედა. რამე თუ ამაღლდა დიდად მშვენიერებაი შენი ზესქნელ ცათა, პირითა ყრმათა ჩვილთა წოვართაითა დაამტკიცე ქებაი მტერთა შენთათვის, რაითამსა დაიხსნა მტერი იგი და შურის მგებელი. რამე თუ ვიხილნე მე ცანი ქმნულნი თითთა შენთანი რა გინდოდა? თოვარე და ვარსკვლავები, რომელ შენ დააფუძნენ. რაი არს კაცი, რამე თუ მოიხსენე მისი. ანუ ძე კაცისაი რამე თუ მოხედავ მას. დააკლე იგი მცირედ რაიმე ანგელოზსა, დიდებითა და პატივითა გვირგვინოსან ჰყავ იგი და დაადგინე იგი ზედა ქმნულსა ხელთა შენთასა, ყოველივე დაამორჩილე ქვეშე ფერხთა მისა. ცხოვარი და ზროხაი ყოველივე მერმეცა და პირუტყვნი ველისანი, ფრინველნი ცისანი და თევზნი ზღვისანი, რაოდენი ვლენან ალაგებსა მას ზღუდიათასა. უფალო, უფალო ჩვენო, ვითარ საკვირველ არ სახელი შენი ყოველთა ქვეყანასა ზედა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადიც და მრავალჟამიან. ფსალმუნი მე-12. შორახ დავიძინებ მე. დაიძინებითო? ვიდრემდის უფალო დამივიწყებ მე სრულიად. იყავი თუ გინდა ჩემთან მანქანაში? მე არსად არ მეჩხარება. თუ გითხულო თვალი ჩხარა. ვიდრემდის უფალო დამივიწყებ მე სრულიად. ვიდრემდის გარე მიიქცე პირსა შენსა ჩემგან, ვიდრე ვისთვის დავიხსნე ზრახვანი სულსა ჩემსა და სალმობანი გულსა ჩემსა დღე და ღამე, ვიდრემდის ამაღლდებოდის მტერი ჩემი ჩემზე და მოიხილე შეგესემინ ჩემი უფალო ღმერთო ჩემო, განანათრენ თვალნი ჩემნი, ნუ კუე დავიძინო მე სიკუდით. ნუ სადა თქვას მტერმან ჩემან, მრე ვეყავ მას, მაჭირვებელნი ჩემნი იხარებდნენ, შე თუ ვიძრა, ხოლო მე წყალობასა შენსა ვესავ. იხარებდეს გული ჩემი, მათ ხო ვარებითა შენითა, ვუგალობდე უფალსა, კეთილის ყოფელსა ჩემსა და ვაქებდე სახელსა უფლისა მაღლისასა. დიდება შენ უფალო. ფსალმუნი მე-14. უფალო, ვინ დაეშენოს კარავსა შენსა, ანუ ვინ დაემკვიდროს მთასა წმინდასა შენსა, რომელი ვიდოდის უბიწოდ და იქ მოდის სიმართლესა და იტყოდის ჭეშმარიტებასა გულსა შინა თვისა, რომელმან არა ზაკვა ენითა თვისითა და არცა უყო მოყვასა თვისა ბოროტი და ყვედრებაი მახლობელთა მისა ზედა არა მიიღო. შეურაცხ არს მის წინაშე უკეთური, ხოლო მოშიშრთა უფლისათა ადიდებს, რომელი ეფუცოს მოყვასა თვისა და არსა ეცრუოს. ვერცხლი მისი არა მისცა აღნადგინებად და ქრთამი უბრალოსა ზედა არა მოიღო, რომელმან ყოს ესე, იგი არა იძრას სამარადისოდ. ფსალმუნი დავითისი მე-16. ისმინე უფალო სიმართლისა ჩემისაო, მოხედენ ვედრებასა ჩემსა, ყურად იღე ლოცვისა ჩემისაი, არა ბაგეთაგან ზაკულთა, პირით შენით განმართლებაი ჩემი გამოვედინ და თვალთა ჩემთა იხილეთ სიწრფოებაი. გამოსცადე გული ჩემი, განიხილე ღამე, გამომაყურვე მე და რა იპოვა ჩემთანა სიცრუე, რაითა არა იტყოდეს პირი ჩემი საქმესა კაცთასა. სიტყვათათვის ბაგეთა შენთა ისა მე დავიცვნენ გზანი ფიცხელნი. დაამტკიცენ ფერხნი ჩემნი ალაგთა შენთა, რაითა არა შემიბრყუმენ სლვანი. ჩემნი, მე ღაღად ვყავ, რამე თუ ისმინე ჩემი ღმერთო, მოვყავ ჩემ და ყური შენი და ისმინე სიტყვათა ჩემთაი, საკვირელ ყავ წყალობაი შენი, რომელი იხსნი მოსავთა შენთა მხდომთაგან მარჯვენისა შენისათა. და მიცევ მე უფალო, ვითარცა გუგაი თვალისაი და საფარველსა ფრთეთა შენთასა დამიფარო მე, პირისაგან უღმრთოთა ისა, რომელი მაჭირვებდეს მე, მტერთა ჩემთა სული ჩემი მოიცვეს და ცმელი თვისი შეიყენეს. პირი მათი იტყოდა ამპარტავნებასა, განმაგდეს მე და აწესერა მომიცვეს მე, თვალნი მათი ყვნეს დადრეკილ ქვეყანად. შემრაცხეს მე ვითარცა ლომი გამზადებული ნადირსა და ვითარცა ლეკვი ლომისაი იყოფებინ რაი ფარულითა. აღდექ უფალო უსწრვე მათ და დაბრკოლენ იგინი და იხსენ სული ჩემი უღრმთოთაგან მახვილი შენი მტერთაგან ხელთა შენისათა. უფალო მცირედთაგან ქვეყანით მიმოდაყვნენ იგინი ცხოვრებასა მათსა და საიდუმლოთა შენთაგან, რამე თუ აღივსო მუცელი მათი განძღეს შვილებთა და დაუტევეს ნეშტი ყრმათა მათთა, ხოლო მე სიმართლითა ვეჩვენო პირსა შენსა განძღე გამოჩინებასა დიდებისა შენისასა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალჟამიერ. ფსალმუნი 22. უფალმა მწყო მწყსოს მე და მე არა იმაკლდეს. ადგილსა მწვანვილსა მուն დამამკვიდრა მე, წყალთა ზედა განსასვენებელთასა გამომზარდა მე, მოაქცია სული ჩემი და მიძღოდა მე გზათა სიმართლისათა სახელისა მისისათვის. ვიდოდი ღათულ შორის აჩრდილთა სიკვდილისათა, არა შემეშინოს მე ბოროტისაგან, რამე თუ შენ ჩემთანა ხარ. კვერთხმან შენმან და არგანმან შენმან ამათ ნუგუშინის მცეს მე. განმზადე წინაშე ჩემსა ტაბლაი წინაშე მაჭირვებელთა ჩემთა, განაპოხე ზეთითა თავი ჩემი და სასუმელმან შენმან დამართო მე ვითარცა ურწყულმან. წყალობაი შენი უფალო თანავალ მეყავნ მე ყოველთა დღეთა ცხოვრებისა ჩემისათა, დამკვიდრებად ჩემ და სახლსა უფლისასა განგრძობასა დღეთასა. ამინ. ფსალმუნი 24. შენდამი უფალო აღვიღე სული ჩემი, ღმერთო ჩემო შენ გესავ, ნუ მრცხვენებინ მე უკუნისამდე, ნუცა მეცინიან მე მტერნი ჩემნი და რამე თუ ყოველნი რომელთა დაგითმონ შენ, არა რცხვენეს, რცხვენოდენ მათ, რომელნი უსჯულოებენ ცუდად, გზანი შენნი უფალო მაუწყენ მე და ალაგნი შენნი მასწავენ მე. მიძეღუ მე. ჭეშმარიტებითა შენითა და მასწავე მე, რამე თუ შენ ხარ ღმერთი, მაცხოვარი ჩემი და შენ დაგითმე მარად დღე. მოიხსენე მოწყალებითა შენთაი უფალო და წყალობანი შენნი, რამე თუ საუკუნითგან არიან ცოდვათა სიჭაბუკისა და უმეცრებისა ჩემისათა, ნუ მოიხსენებ წყალობითა შენითა მომიხსენე მე სიტკბოებისა შენისათვის უფალო, რამე თუ ტკბილ და წრფელ არს უფალი, ამისთვის სჯულიერ ყნეს ცოდვილნი გზასა. უძღუეს მშვიდთა სასჯელსა შინა, ასწავლნეს მშვიდთა გზანი მისნი, ყოველნი გზანი უფლისანი წყალობა და ჭეშმარიტება მათთვის, რომელნი გამოეძიებენ აღთქმათა მისთა და წამებათა მისთა. სახელისა შენისათვის უფალო და მილხინე მე ცოდვისა ჩემისაგან, რამე თუ მრავალ არს. ვინ არს კაცი, რომელსა ეშინის უფლისა? სჯულიერ ყოს იგი გზასა მას, რომელიცა სთნდა. სულმან მისმან კეთილთა შინა განისვენოს და ნათესავმან მისმან დაიმკვიდროს ქვეყანაი. ძალ არს უფალი მოშიშთა მისსა და სჯული თვისი აუწყოს მათ. თვალნი ჩემნი მარადის უფლისა მიმართ, რამე თუ მან განარინნეს მახესა ფერხნი ჩემნი. მოიხილე ჩემ ზედა და შემიწყალე მე, რამე თუ მხოლოდ შობილ და გლახაკ ვარი მე. ჭირნი გულისა ჩემისანი განმრავლდეს, ურვათა ჩემთაგან გამომიყვანე მე. იხილე სიმდაბლე ჩემი და შრომაი ჩემი და მომიტევენ მე ყოველნი ცოდვანი ჩემნი. იხილენ მტერნი ჩემნი, რამე თუ განმრავლდეს და სიძულილით ამაოდ მომიძულეს მე. იცევს სული ჩემი და მიხსენ მე და ნუ ცხვენებინ მე, რამე თუ გესვამ შენ. უმანკონი და წრფელნი შემომეყვნენ მე, რამე თუ დაგითმე შენ უფალო. იხსენ ღმერთო ყოველთაგან ჭირთა ქვეყანაი შენი. ფსალმუნი 25. მისაჯე მე უფალო, რამე თუ მე უმანკოებითა ჩემითა ვიდოდე და უფალსა ვესევედ, რაითა არა მოუძლურდე. გამომცადე მე უფალო და განმცადე მე, გამოაპურვენ თირკმელნი ჩემნი და გული ჩემი, რამე თუ წყალობაი შენი წინაშე თვალთა ჩემთა არს და სათნო ვეყავ მე ჭეშმარიტებასა შენსა. არა დავჯედ მე კრებულსა თანა ამაოებისასა და უსჯულოთა თანა მე არა შევიდე. მოვიძულე კრებული უკეთურთაი და უღრმთოთა თანა მე არა დავჯდე. დავიბანე უბრალოებით ხელნი ჩემნი და გარე მოვადგე საკურთხეველსა შენსა უფალო. სნედ ჩემ და ხმაი ქებისა შენისაი და მითხრობად ყოველი საკვირველებაი შენი უფალო. შევიყვარე შვენიერებაი სახლისა შენისაი და ადგილი საყოფელი დიდებისა შენისაი. ნუ წარსყმედ უღრმთოთა თანა სულსა ჩემსა და კაცთა მოსისხლეთა თანა ცხოვრებასა ჩემსა, რომელთა ხელნი. უჯილოებით არიან მარჯვენე მათი აღისო ქრთამითა, ხოლო მე უმან კოებითა ჩემითა ვიდოდე, მიხსენ მე უფალო და მისწყალე მე, ფერხნი ჩემი დადგა სიწრფოებით, ეკლესიასა შინა გააკურთხო შენ უფალო, დიდება შენ ღმერთო ჩვენო, დიდება შენდა. ფსალმუნი ვთქვათ ეხლა 32 სიყვარულის ფსალმუნი. იხარებდეთ მართალნი უფლისა მიერ და წრფელთა შვენის ქებაი. აღუვარებდით უფალსა ბობღნითა და ათძალითა საფსალმუნისაითა უგალობდით მას, აქებდით მას ქებითა ახლითა, კეთილად უგალობდით მას ღაღადებითა. რამე თუ წრფელ არ სიტყვაი უფლისაი და ყოველნი საქმენი მისნი სარწმუნოებით არიან. უყვარს წყალობაი და მსჯავრი უფლისა და წყალობითა უფლისაითა სავსე არს ქვეყანაი. სიტყვითა უფლისაითა ცანი დაემტკიცნეს და სულითა პირისა მისითათა ყოველი ზალი მათი შეჰკრბეს იგი ვითარცა თხიერსა, წყალთა ზღვისათა და დასხმას საუნჯეთა შინა უფსკრულთა ეშინოდნენ უფლისა ყოველსა ქვეყანასა და მისგან შეიძრნენ ყოველნი დამკვიდრებულნი სოფლისანი, რამე თუ მან თქვა და იქმნეს, თავად მან ამცნო და დაებადნეს უფალმან განაქარგნის რახვანი წარმართნი და შეურაცხყვნის გულის სიტყვანი ერთანი და შეურაცხყვნის რახვანი მთავართანი, ხოლო ზრახვაი უფლისაი უკუნისამდე ჰგიეს და გულის ტყუანი გულისა მისისანი თესლითი თესლადმდე ნეტარ არს ნათესავი, რომლისა არს უფალი ღმერთი მათი, ერი რომელ გამოირჩია სამკვიდრებლად თვისთა, ზეცით მოხედნა უფალმან და იხილნა ყოველნი ძენი კაცთაგანი განმზადებულით სამტრებელით თვისით მოხედნა ყოველთა ზედა დამკვიდრებულთა ქვეყანისათა, რომელმან დაჰბადნა მხოლოდ გულნი მათნი, რომელმან გულისხმა ყმნის ყოველნი საქმენი მათნი. არა ცხოვნდების მეფე მრავლითა ძალითა თვისითა და გმირი არა განერის სიმრავლითა ძალისა მისისათა, ტყუინ ცხენი განრინებად და დიდითა ძალითა თვისითა არა განერეს. აჰა, ესე რა თვალნი უფლისანი მოშიშდა მისთა ზედა და რომელნი ესვენ წყალობასა მისა, ხსნად სიკვდილისაგან სულთა მათთა და გამოზრდათ მათთა სიყმილსა. ხოლო სულმან ჩემან დაუთმენ უფალსა, რამე თუ მწე და მფარველ არს იგი ჩვენდა, რამე თუ მისა მიმართ იხარებდეს გული ჩვენი და სახელსა წმინდასა მისა ვესვიდით, იყავნ უფალო წყალობაი შენი ჩვენზე და ვითარდა ჩვენ გესავთ შენ. მადლობა უფალო ყველაფრისთვის. ფსალმუნი 33. ვაკურთხო უფალი ყოველსა ჟამსა,. მარადის ქებაი მისი პირსა ჩემსა. უფლისა მიერ იყოს სული ჩემი, ესმოდეს მშვილდთა და იხარებდნენ. განადიდეთ უფალი ჩემთანა და აღვამაღლოთ სახელი მისი მისთანა. გამოვიძიე უფალი და ისმინა ჩემი და ყოველთა ჭირთა ჩემთგან მიხსნა მე. მოვედით მისა და განათლდით. და პირსა თქვენსა არაც ხუენეს, ამან გლახაკმან ხმაყო და უფალმან ისმინა მისი და ყოველთა ჭირთა მისაგან იხსნა იგი. დაიბანაკებს ანგელოზი უფლისაი გარემოის მოშიშთა მისთა და იხსნეს იგინი. განიცადეთ და იხილეთ რამე თუ ტკბილ არს უფალი, ნეტარ არს კაცი, რომელი ესწავს მას. გეშინოდეთ უფლისა ყოველთა წმინდათა მისთა, რამე თუ არა არს ნაკლულევენებაი მოშიშთა მისთა, მდიდარნი დაგლახაკნეს და შეემშია. ხოლო რომელნი ეძიებენ უფალსა, არა ნაკლულევენ იქმნენ ყოვლისაგან კეთილისა. მოვედით, შვილნო, ისმინეთ ჩემი შიში უფლისაი გასწაო თქვენ, ვინ არს კაც, რომელსა ჰნებავს ცხოვრებაი და უყვარან ხილვად დღენი კეთილნი? დააცხრე ენაი შენი ბოროტისაგან და ბაგენი შენი ნუ იტყვიან ზაკუვასა. მოიქეც ბოროტისაგან და ქმენ კეთილი, მოიძიე მშვიდობაი და მისდებდი მას. თვალნი უფლისანი მართალთა ზედა და ყურნი მისნი ლოცვასა მათსა ზედა. პირი უფლისაი მოქმედთა ზედა ზრვისათა მოსპოლვად ქვეყანით სახსენებელი მათი. ხმობდეს მართალნი და უფალმან ისმინა მათი და ყოველთა ჭირთა მათთაგან იხსნა იგინი. მახლობელ არს უფალი შემუსრულთა გულითა და მდაბალნი სულითა აცხოვნეს. მრავალ არიან ჭირნი მართალთანი და ყოვლისავე მისგან ისხსნეს იგინი უფალმან. დაიცვნეს უფალმან ყოველნი ძვალნი მათნი და ერთიცა მათგანი არა შეიმუსროს. სიკვდილი ცოდვილთაი ბოროტ არს, ხოლო რომელთა ზულდეს მართალი უსჯულოებენ. იხსნეს უფალმან სულნი მონათა მისანი და არაც ცოდონ ყოველთა რომელნი ესვენ მას. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადისა მრავალჟამიერ.